გესალმებით, მე ვარ მარი კუბლაშვილი და თქვენ უყურებთ Food for G's. უკვე სექტემბერია და ჩვენ ახალ სეზონს ვიწყებთ. თუ ჯერ კიდევ არ ხართ ჩვენი გამომწერი YouTube-ზე, აუცილებლად დააჭირეთ წითელ ღილაკს subscribe და დარწმუნდებით, რომ ძალიან მაგარ ადგილას მოხვდით. დავაკვირდი, რომ ბოლო დროს არ მომიმზადებიან ნამცხვარი და ახლავე გამოვასწორებ ამ ფაქტს. დღეს მე მოგემზადებთ უგემრიელის შოკოლადის ნამცხვარს. ნუ აი კექსის სტილის ნამცხვარი არის. აი ამ შოკოლადის ნამცხვრის მთელი განსაკუთრებულობა იმალება ერთ ინგრედიენტში. ეს არის ბეილისი. დიახ, ბეილისი. გოგონებს განსაკუთრებით უყვართ ეს სასმელი და როდესაც მისი არომატი გაიჟღინთება აი ამ ნამცხვარში, დამერწმუნეთ, რომ დავივიწყარ გემოს მივიღებთ. მოდით დავიწყოთ, ჯერ გაგაცნობთ ინგრედიენტებს და დავიწყებთ მერე მზადებას. ესე იგი, როგორც გითხარით, დაგჭირდებათ ბეილისი. თქვენ შეგიძლიათ არ გამოიყენოთ ბეილისი თუ არ გაქვთ სახლში, მაგრამ ნუ მთელი მუღამი, მოდი მაპატიეთ ამ სიტყვისთვის, არის ამ ნამცხვრის სწორედ ეს სასმელი. როგორც გითხარით, ბეილისი, ზეითუნის ზეთი, შაქარი, არაქი, კვერცხი, ფქვილი, სოდა, ან გამაფხვიერებელი შეგიძლიათ გამოიყენოთ, არაჟანი, შოკოლადი, ყავა, კაკაოს ფხვნილი და კრემ-ყველი. ნუ ამაზე ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებ. კრემი უნდა მომზადოთ სწორედ კრემ-ყველისგან. მოდი დავიწყოთ ახლა ცომის მომზადება. და თუ გაქვთ ესეთი ფორმა, ეს არის ბანანის პურის ფორმა. ბანანის პურს ვამზადებ ხოლმე ძირითადად ამ ფორმაში. თუ არა და თქვენ როგორი ფორმაც გაქვთ ნამცხვრის, შეგიძლიათ ის გამოიყენოთ, მაგრამ ნუ მე ამაში მომზადებ დღეს. კარგით, მოდით ახლა იცით რა გავაკეთოთ? პირველ რიგში ეს დამდნარ რბილ კარაქს ჩავაგდებ ჯამში, მოვასხავ ზეითუნის ზეთს, სველი ინგრედიენტები შევურიოთ, ხო, როგორც ვაკეთებთ ხოლმე ჯერ ერთმანეთს, ბეილისი. აი ამ ჭიქებით, ნუ აი ძალიან მარტივია მზადება და თუ ჯერ კიდევ არ გაქვთ ეს ასარწყავი ჭიქები, აუცილებლად შედით ჩვენ საიტზე www.food4g და ჩვენს ონლაინ მაღაზიაში შეიძინეთ და ჩვენი კურიერი უფასოდ მოგიტანთ მთელი საქართველოს მასშტაბით. როგორც ვთქვით, ეს ყველაფერი ერთმანეთს შევურიეთ და ახლა დრო არის რომ გავთქვიფოთ. და ახლა მას შემდეგ რაც სველ ინგრედიენტებს ერთმანეთს ჩაურავთ, გავტეხოთ კვერცხი. ნუცა სულ აღნიშნავს ხოლმე ჩემი კვერცხის გატეხვის თემას. ერთი ხელით რო ეხავ ხოლმე კვერცხსო. ნუცა გამოცდილება. და ეს სისველე და სიფუმფულე რომ ისწეს ნამცხვარს გამოვიყენებ არაჟანს. თქვენ შეგიძლიათ რომ მაწონით გამოიყენოთ, მაგრამ სასურველია თუ არაჟანს ჩაამატებთ. ასევე გავთქვიფოთ. სოდა. სამწუხაროდ გამაფხვიერებელი არ აღმომაჩნდა სახლში, მაგრამ არ არის პრობლემა. სოდას, რომელსაც დავამატებ ძმარს, რომ ნამცხვარს არ კონდეს ისეთი სოდის გემო. ანეიტრალებს, როგორც იცით, ძმარი სოდას. და ფქვილის დროა. ეს ნელ-ნელა ჩავამატოთ. თითქმის დავასრულეთ ცომის მომზადება, დამრჩა მხოლოდ ეს შოკოლადის შერევა ჩვენს ნამცხვრის ცომში. მე გამოვიყენებ ესეთ გატეხილ ასაწონ შავ შოკოლადს. თქვენ შეგიძლიათ გამოიყენოთ შოკოლადის ფილა და შეურევ კაკაოს და ყავას. და ნახეთ რა მარტივად გავაკეთებ ყველაფერს. დავუმატებ ერთ ჭიქა ადუღებულ წყალს. ყველაფერს ერთმანეთში კარგად აურევ, რომ გაიხსნას ბოლომდე გადინეს შოკოლადი. ბევრი გვეკითხებით თუ სად ნახოთ ინგრედიენტები, ზუსტი დოზები. ამ ყველაფერს ნახავთ ჩვენს საიტზე, ჩვენს მთავარ პლატფორმაზე www.food4g. იქ არის ყველა ჩვენი რეცეპტი, რომელიც ყოველ დღე იდება. ვიდეოები კი კვირაში ორჯერ შეგიძლიათ ნახოთ ხოლმე ჩვენთან. გამოგყვებით ასევე Instagram-ზე და Facebook-ზე. ძალიან აქტიურობენ ჩვენი მომხმარებლები და ძალიან გვიხარია. ჩავამატებ ვანილის ექსტრაქტს. ცოტა გავაგრილოთ ეს შოკოლადის მასა და დრო არის რომ დავამატოთ ცომში. ეს პირდაპირ ჩაასხით.
ასეთი სტრუქტურის ცომი მივიღე. თხელია. დიახ, თხელი არის და არ შეგეშინდეთ. ჩვენი ნამცხვარი უნდა იყოს ოდნავ სველი. სისველე უნდა კონდეს, მშრალი არ უნდა იყოს. და ახლა გაზი უკვე გასქურა უკვე ჩართული მაქვს 180 გრადუსზე გახურებულია და ჩემს ფორმაში შევაშხაპნებ ჩემს საყვარელ კანულა სპრეიზეც, რომელიც დარწმუნებული ვიქნები, რომ ჩემი ნამცხვარი არ მიიწვავს. აი ესე ძალიან მარტივად. სულ ეს არის აი ამ უნიკალური პროდუქტის შეძენა მხოლოდ ჩვენთან საიტზე www.food4g შეგიძლიათ. და რო არის რომ ჩავაბრძანოთ ცომი ფორმაში. აი ესე. ძალიან მაგარია, თერაპიაა ჩემთვის ეს პროცესი. ძალიან სასიამოვნო არის. მე ხშირად ვამბობ ხოლმე რომ არა, ჭამა სიამოვნებაა, მაგრამ ჩემთვის ყველაზე დიდი სიამოვნება მაინც აი ეს მზადების პროცესი არის. აბსოლუტურად განტვირთვაა ჩემთვის ყველანაირი სტრესისგან თავის დაღწევა და დამშვიდება. ვინც ჩემნაირები ხართ, მომწერეთ აუცილებლად. და ვიდრე ნამცხვარი გასქურაშია და ცხება, მე დროს არ დავკარგავ და მოვამზადებ კრემს. ამისთვის მე დამჭირდება კრემ-ყველი. ზოგადად მიყვარს მე კრემ-ყველის გამოყენება ნამცხრებში. მარტივია, მოხარშვა არ ჭირდება, არც დიდი დრო. ამიტომ ესე გადავიდან ჯამში მთლიანად კრემ-ყველს. cream cheese როგორც ეძახიან. ამასაც დავამატებ ბეილის განსაკუთრებული არომატისთვის, შაქრის პუდრა თუ გაქვთ უკეთესი იქნება, მაგრამ მე არ მქონდა სამწუხაროდ, მაგრამ არაუშავს, კარგად გავთქვება. და ოდნავ ვანილის ექსტრაქტს. და ყველაფერი მოდით ერთმანეთში აურიოთ. ესეც ასე, ძალიან მარტივად და სწრაფად, კრემიც მზად არის. ძალიან მომახიანად თქვი. შეხედეთ რა სილამაზეა ჩვენი შოკოლადის ნამცხვარი მზად არის. და გაჩვენებთ ახლა რაში მდგომარეობს ჩემი საყვარელი კანულა სპრეიზეთის ჯადოსნობა. ეხლა უყურეთ. შეხედეთ. ხო არის სასწაული, ხო არის კომფორტი, ხო არის ბედნიერება. ესე არც მიეკრო, მინდა დააკვირდეთ კიდევ ფორმას. წერტილიც კი არაფერი მიეკრო, ესე ლამაზად გადმოვიდა ფორმიდან ჩვენი ნამცხვარი და ახლა ცოტა ხანი დაველოდოთ რომ გაცივდეს. და ახლა დავჭრი. შეხედეთ რა კარგია. თქვენ კრემი შეგიძლიათ რომ ზემოდან გადაუსვათ მთლიანად. ბოლომდე რო გაგრილდება, უბრალოდ ახლა ოდნავ თბილია ნამცხვარი და აი არ ვიცი რა სიტყვები არ მყოფნის. ესე ჩემი გამზადებული კრემი ლამაზად გადაუსვათ. თინდა ორი. აი დააკვირდეთ ნახეთ როგორი ნესტიანი არის ცომი. თვითონ ნამცხვარი ესეთიც უნდა იყოს. ფანტასტიკურია. დღესვე მოამზადეთ. არც კი დაფიქრდეთ, არ უნდა დაფიქრდეთ ამ ნამცხვრის მომზადებაზე. აუცილებლად შედით ჩვენ საიტზე www.food4g, სადაც დაგხვდებათ შოკოლადის ნამცხვრის რეცეპტი. ახლა გარდა იმისა, რომ ძალიან მინდა რომ მივირთო ეს ნამცხვარი, ერთი სული მაქვს, როდის გადავიღებ ფოტოებს, ხო იცით ჩემი და საჭმლის ფოტოგრაფიის სიყვარული. ასე რომ გადავიღებ ფოტოებს, გაგიზიარებთ რა თქმა უნდა Instagram-ზე, დროებით გემშვიდობებით.